სადატარებს მზიან დღებს ის ვინც ზღვაზეც ასვლა ვერ მოახერხა. გამოკითხული მოსახლეობის ნაწილი ამბობს რომ ცხელ დღებს დასასვენებელ პარკებში საკუთარ ეზუებსა და სახლებში ატარებენ. საზოგადოების ნაწილს კი მიაჩნია რომ გორში დასასვენებელი პარკების ნაკლებობა. ამ დროის ინფორმაციით ხელისუფლება გორში ახალი სკვერებისა და პარკების მშენებლობას არ გეგმავს. მაქსიმალურად ცდილობთ ჭდილში დავჯდეთ. დიდი რაოდენობით წყალი მივიღო, წვენები მივიღო. და ყველა ხონა ხმარობთ რომ გავგრილდეთ, რა ვიცი აბა, როგორც თქვენა. არის გორში ესეთი ადგილები, ბევრი? აი თუნდაც აგერავზი ვართ და არის რა თქმა უნდა. კი არის. და ანუ დღის განმავლობაში ზირთადად პარკებში ვისვენებთ. ზირთადად პარკებში ვისვენებთ, კი, სადაც გრილი არის, სადაც ჭდილი არის, იქ ვისვენებთ. ანუ სახში ურჩევით, როცა სიცხეა. ცდილობთ სახში გაკეთოთ. კი. და ისე გასაგრილებელი ადგილები თუ არის გორში? და შეიძლება გაგრძელდეს დაჭდე უკვე ამ ამავე. არა, უმეტესი ადგილები დაბინძურებულია. მინდა წასვლა იქ იტაკეთ, მაგრამ ვერ დავდივარ, ვარ გორში და ეფზივა. აქ ყველაზე უფრო ნაკლები მზია ამ პარკში. არა, მაინც არ არის ახლა, მაინც ცოტა არის ახლა, დილი არის ახლა ადგილ-ადგილა გადგა. წერინოთ ხოლმე. ვიფა წაცე. ხან აქ, ხან სად, ხან ბუნებაში ვატარებ დროს. ამ ძირითადად თუ ნაკლები სიცხეა ხოლმე. კი, რა თქმა უნდა, ატენის ხეობაში განსაკუთრებით კარგად ვატარებ დროს. სახლში. სახლში ხარ ძირითადად? კი, ძირითადად სახლში. უფრო გრილა? უფრო გრილა. სხვაგანაა. კაი, მოდი.